26 მაისის საქმესთან დაკავშირებით ვანო მერაბიშვილის საქმის არსებითი განხილვა დღეს საქალაქო სასამართლოში 4 მოწმის დაკითხვით დასრულდა. Პროცესზე, რომელიც 6 საათს გაგრძელდა, დაცვის მხარემ შესავალი სიტყვა წარმოთქვა და ვიდეო მასალა წარადგინა, რომელშიც მერაბიშვილის ადვოკატების მტკიცებით 2011 წლის 26 მაისის მომიტინგეების მიერ სამართალდამცავებზე ძალადობის ფაქტებია ასახული. Ჩვენ ალბათ ყველას მოგეხსენება, რას ნიშნავს მოლოტოვის კოქტეილი. Აღნიშნული კოქტეილი არის ადვილად აალებადი სითხისავსე ფოთლი, რომელსაც აქვს ფითილი და მისი გამოყენებით შეიძლება ძალიან ძიმე დაზიანება მიაყენო არამხოლოდ ადამიანს, არამხოლოდ სპეცრაზმელს, არამედ ეს კოქტეილები გამოყენებული იყო პირველად საბჭოთა ჯარების მიერ ტანკსაწინააღმდეგო მიზნებისთვის და მსუბუქი ჩავშან ტრანსპორტიორების წინააღმდეგ. Მას შეუძლია ლეტალური შედეგი გამოიწვიოს, თუკი იგი მოხდება სპეცრაზმელს და აქციის ორგანიზატორები წინასწარ ამზადებენ მოლოტოვის კოქტეილებს, რომელსაც ასევე შემდგომ კადრებში ნახავთ, თუ როგორ იყვნენ თავად აქციის მონაწილეები აღჭურვილი აღნიშნული კოქტეილები. სასამართლოს ხდომაზე სიტყვით რამდენჯერმე გამოვიდა ბრალდებული ვანო მერაბიშვილიც. პირველივე განცხადებაში ყოფილმა პრემიერმა სოლიდარობა გამოუცხადა გიგი უგულავას, რომელიც პროცესის პარალელურად პროკურატურაში დაკითხვაზე იმყოფებოდა. მე უსურებ გიგი უგულავას, რომელიც ახლა იკითხება დაკითხვაზე, რომ მან დააქციოს თავი ამ პროცესს, დააპატიმრეს. Თუ ვინიცობაა და ღმერთი გაუწრა ხელისუფლებას და დააპატიმრა, იმედია მთავარი პროკურორი თავის სიტყვა შეასრულებს და გვერდით მომისვავს ჩემს მეგობარს და მე მინდა შუამდგომლად ავაყენო, რომ იქნებ ოთხ კაციან იმაში საკავში ვარ. ყოფილი პრემიერის განცხადებების შემდეგ დაიკითხა ბრალდების მხარის 4 მოწმე, მათ შორის გაზეთ ასავალ დასავალის 2 ყოფილი ჟურნალისტი და სახალხო კრების წარმომადგენელი ბესო ტაბატაძე, რომლის განცხადებითაც მან აქციის დაშლისას მხედველობა დაკარგა. ვისაც არ ეზარებოდა ყველანს და არც ერთ მათგანს ერთი რამე მინდა ვთქვა, არეკეთა იღავი, მე ისინი შემიძლია ამოვიცნო კიდეც საფეზე, იმიტომ რომ მათ ხეს არაფერი არ გამოვიწყეს, მიუხედავად იმისა, რომ ასეთ მდგომარეობაში ვიყავ. Რაც სახეების მახსოვს, იქნებოდა დაახლოებით 7-8 ადამიანი, ნუ მორიგები ზოგი გადიოდა, ზოგი შემოდიოდა, ნუ მოკლედ ვისაც არ ეზარებოდა, რამდენიმე ხნის განმავლობაში მცემეს. ამიგეთ ეს ოპერაცია, რომლის შედეგადაც გითხარით, 58 ნაკერი დამადეს თვალში, თვითონ თვალის გუგაზე და 6 ნაკერი დამადეს ქუთუთოზე, იმიტომ რომ ქუთუთო გამიჭრეს, იმიტომ რომ ვერ წვლებოდნენ ბოლომდე იმ ქალაზე იყო ჩაკლეთილი. 6 საათიანი არსებითი განხილვის შემდეგ დაცვის მხარემ განაცხადა, რომ პროკურატურამ დღეს წარმოდგენილი მოწმეებით საქმის ფაქტობრივ გამოძიებასთან დაკავშირებით გამოძიებას ინფორმაცია ვერ მიაწოდა. პროკურატურა კი ამტკიცებს, რომ იმ მოწმეებმა, რომლებიც დღეს სასამართლოზე დაიკითხნენ, 26 მაისის აქციის დაშლისას სერიოზული დაზიანებები მიიღეს, რაც აქციის ძალადობრივ დაშლას ადასტურებს. პროკურატურის განცხადებით დღეს დაცვის მხარე ცდილობდა 26 მაისის აქციის დაშლა და ძალის გადამეტება რიგითი პოლიციელებისათვის დაებრალებინა. დაცვის მხარე დღევანდელ სასამართლო პროცესზე თავისი შესავალი სიტყვისას შეეცადა ივანე მერაბიშვილის ბრალეულობა გადაეტანა რიგით პოლიციელებზე, ვინც თითქოს და ინდივიდუალურად გადაამეტეს ძალას. ჩვენ ბრალდების მხარე დარწმუნებული ვართ დაცვის მხარის მცდელობა, რომ მერაბიშვილის დანაშაული გადააბრალონ რიგით პოლიციელებს, არ გაუვათ სასამართლო განხილვებს. ამ მოწმეებმა სასამართლოს არაფერი არ უთხრეს საქმის შესახებ. არ არის საუბარი საერთოდ მინისტრის მიერ მიტინგის დაშლის გადაწყვეტილებაზე, რომელიც იყო სრულიად ლეგიტიმური. ჩვენ სასამართლოს წარუდგინეთ შესაბამისი მასალა, რომ მიუხედავად იმისა, რომ პოლიციელების მხრიდან ცალკეულ შემთხვევებში ადგილი ჰქონდა ძალის გადამეტებას, ეს იყო უკანონო მიტინგი. ეს იყო ძალადობრივი აქცია. 26 მაისის საქმესთან დაკავშირებით ვანო მერაბიშვილის სასამართლო პროცესი 24 დეკემბერს განახლდება. ყოფილ პრემიერსა და შინაგან საქმეთა მინისტრს პროკურატურა 2011 წლის 26 მაისის აქციის დაშლასთან დაკავშირებით სამსახურეობრივი უფლებამოსილებების გადამეტებას შედავება. უწყების განმარტებით აქციის დაშლა უშუალოდ ვანო მერაბიშვილის დავალებითა და ხელმძღვანელობით დაიგეგმა.